საღამოშვიდობის მეგობრებო. მოგესალმებით. გილოცავთ დამდეგ ნამდვილ ჭეშმარიტ ახალ წელს, რომელიც რამოდენიმე საათში შემოაბიჯებს საქართველოში. ისურვებთ ყველაზე მთავარს, ქართულ საქართველოში ცხოვრებას, ისეთ მშვიდობას და ისეთ სიმშვიდეს, რომ ქართველი კაცის გულს და სულს რო მშვიდობა ექნება, აი ისეთი მშვიდობა ყოფილიყოს და არა ეს უღირსი მშვიდობა, რომელსაც მთელი ქოცები, მთელი მათი გამправებლები, კალაძეები, ეს რა ქვია, ჩვენი ღარიბოვები, ეგენი ფტენიან და თავარი არის მშვიდობა, იმიტომ რომ მშვიდობა არ ქვია ჩემო კარგებო. იოანე ოქროპირის გამოთქმა არის თავის დროზე, ნათქვამია, მშვიდობა, რომელიც ღმერთს ებრძვისო, ყველაზე დაუნდობელ ომზე 10ჯერ უარესი არისო და ამიტომ მე ასეთ მშვიდობას ნამდვილად მირჩევნია ომი და უბედურება, იმიტომ რომ რთული დროება, რთული პერიოდი გინდა არ გინდა ახერხებს იმ ადამიანების მოძებნას, რომელიც თვით გადარჩენის ინსტინქტი ერთვება ერთს და რაცნაირად გამოვალთ. ჩვენ საქართველოს ისტორია ომების ისტორია არის და არ გავნადგურებული ვართ ომებიდან და მშვიდობაში გადაგვარებიდან, რასაც ხედავთ აგერ ბოლო 30 წელიწადი არის ეგრეთ წოდებული მშვიდობის ქართველმა ერმა ისეთი დარტყმა მიიღო, რომლისდანაც ალბათ კიდე მომდევნო 30 წელიწადი, კიდე მომდევნო აი შეიძლება 40 წელიწადის ვერ გამოვიდეს. სადვარ და პარიზში ვარ და საფრანგეთში რა იყო? რა გინდა? ნახვა ხო არ გინდა? ხო და მოკლედ ახალი წლის ღამეა და აი გილოცავთ ყველას კალანდარს და გისურვებთ ამ ყველაფერს რა. სვანეთში ზომხას, გურიაში კალანდარს, სამეგრელოში კუჩხი ბედნიერი ჰქონოდეთ და რა ვიცი, ეს შემდეგ რა. Ну, ახლა ამ ყველაფერს თავი დავანებოთ. გადავიდეთ იმ რეალობაზე, რომელი რეალობაც ჩვენ სამშობლოში ტრიალებს და დღეს ეს დღეებია განსაკუთრებით და არ გრუბობ შედალოცვილოთ, სამდა ქვეყანა მიცის რომ საფრანგეთში ვარ და მე რამდენად მიწევს გამეორება შენგენაცვალე, ცუდად არ მიიღო, გილოცავ რავას და ეს წარი მშვიდობა მოგცეს მერთვა, არ გეწყინოს, ცუდად არაფერი არ მითქვია კაცო. იმერეთში ძველით ახალი წელი და მოკლედ მინდა გამოვეხმაურო დღევანდელ რეალობას და დღევანდელ სიტუაციას იმ აქციასთან დაკავშირებით, რომელიც გაიმართა, მაგრამ სანამდე ეხლა მე აქციას გამოვეხმაურებოდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კიდე გაწილებული დარჩა, ძალიან ბევრმა საბოლოოდ, რა ვიცი, იმედია საბოლოოდ დარწმუნდა, რომ ეს ყველაფერი ერთი სისტემა არის, ასე არის, ისე არის და ბევრი გაწილებული არის, მაგრამ სანამდე მინდა ამ ყველაფერზე დავიწყებდი, ეხლა შეიძლება ნამდვილად არ ღირდეს გამოხმაურება ვიღაცა ცხვირ მოუხოცავი ლაწირაკის მიმართ. მე ამ ადამიანს ასეულს ესეთი პერსონა სოციალურ ქსელში და მინდა რა ცოტა ხანი დაუთმო, იმიტომ რომ რა ვიცი, ახლა საკმაოდ დიდი აუდიტორია ყავს, მე მიკვირს ამ აუდიტორიის კიდან გაუმდინარე, რომ ამ ადამიანს რომ მოუსმენს, რვა კლასის განათლება მაინც არის საჭირო, რომ ვისე ლაპარაკები და რას ელაპარაკები, რომ იცოდე და დაბლოკილი ვყავარ ამ არსებას მე და დაუწერია ჩემს ძალიან ბინძური რაღაცეები და
მოკლედ მინდა გამოვეხმაურო საუბარი მაქ ეგრეთ წოდებულ ბლოგერზე ქეთინო ქათმოსანიძეზე საქვეყნო ცნობილ ქეთინო ქათმოსანიძეზე რომელიც დაწერა ესეთი რაღაცა რომ ცოტა ხნით მოგაწყენ თავს ამ ჩმორსონ ემსაძესო ფაქტებიო ესეო დაუდეო ის დაუდე ეს დაუდეო მაგრამ ასე მე მინდა გაჩვენოთ ვისაც დაგაინტერესებთ ამ ვიდეო ლაივის კომენტარებში დავდებ იმას რასაც ეს სულელი ლაპარაკობს ჩამოყალიბებული დებილი შტერი ორღობის მოტლიკინე რომელიც ზაგეს არ გაცილებია თურმე მე ვყოფილვარ ჩმორი ფშიშარა და თურმე სვანურ სამართალს პირდება ისე შენაერ ქათმებთან სვანური სამართალი არ გადის ქათმო არ ხარ შენ ის ადამიანი ვის გვერდითაც 12 სვანი დადგება და შენთან ერთად შენ სიმართლეზე დაიფიცეს. მე არავის არაფერს არ ვერჩი, მე მერჩიან აქეთ და პასუხის გაცემა მინდა. ნუ ეს ბოდვა დაწერა რომ თურმე ესე რომ მე თურმე გაქცეული და ვერ ჩამოვალ და ვერ და რა თქმა უნდა ხა თალბატონო თუ ბატონო ქეთინო ქათმოსანიძე ბექავარდუსანიძეზე არ ლაპარაკე. მე შენ სავივით შეკრული ვირთხარო ყოფილიყავე ხან ანადოლიძესთან, ხან ნაცებთან, ხან ქოცებთან, ხან უშიშროებასთან, ხან იმასთან, ხან ალტიმფოსთან, ხან ვინასთან, ხან ვისთან და ზაგესში რო ხარ ჩაკეტილი და ცხოვრებაში ზაგესიდან ნაბიჯი არ გადაგიდგი, არსად შეუბედურ დღეზე გაჩენილო. ნუ არც მე არავინ არაფერს არ მეტყოდა, დავრჩებოდი მასე და იქნებოდი რა ზაგესურ დონეზე. ზაგესის მასშტაბით რო ასწავლი მთელ ერს ჭკუას და მთელ ქვეყანას ასწავლი ჭკუას მოკლედ რა უნდა ველაპარაკო ამ გამოსირებულ არსებას რომელიც ასეთ ბოდუას ამბობდა მოკლედ აი რო იცოდეთ ასეთ ბოდუას ამბობდა ეს საპყარი ეს დაავადებული რომ ანდრია ჯაღმაიძე რომლებიც ერთად ვასვასობდნენ და ერთად ლანძღავდნენ მე თავის დროზე ეს ყვეროვნული ბლოგერი და ეს რა ვიცი დემონი ჯაღმა ანდრია ჯაღმაიძეო შენი სიტყვები არისო ტრამპი რომ მოვაო შენ უნდა იყო წარმომადგენელი საქართველოსიო და ახლა ეგეთი ცუდი ადამიანი გავხდიო ბექა ბექუნა შენ ჩემო კარგო ადამიანო შენ ის არა ხარ რომ იმას რო წერდი რომ ზაგესში თურმე კამალა ჰარისმა მკვლელები მოგიგზავნა ა და რომ ფაუჩი შენი პირადი მტერია და მსგავსი დაავადებები რო გაწუხეთ. წაიზიზია რა. ცხვილი მოიხოცე, შეჭვინტიანო ლაწირაკო. და უმადური ადამიანი ხარ. რატო ხარ ესე უმადური ადამიანი? შეკათამო შე. აბა კარგად გაიხსენე. იყო დრო რო შენი ნავაშკაც არის გამო. მაშინ ქართული მარშის მოვლენები რო იყო. მაშინ კლაუდენ შეუბედურ დღეზე გაჩენი. და ისე რა მინდა ხალხო გითხრათ, იცით? ხანდახან კარგად დაფიქრდით. ყველა არ ამოათრიოთ იმედან, რა ქვია, ჩავარდნილი როცა არის ჭაობში, იმიტომ რომ შეიძლება ის ღირსია იმ ჭაობში რო ჩავარდეს და ამ საფყარს კლაუდენ სულს აძრობდნენ და გადავარჩინეთ მაშინ. უბრალოდ როგორც ადამიანი შეგვეცოდა. თუ არა შეიძლება მეტის ღირსიც იყო. და აი ის მერე სუსის დაკომპრომატებული ეს შიბაკი გამოდის და ეს რაღაცებს წერს რა. ხოდა ქეთინო ქათმოსანიძე მიხედე შენ თავს და იქ 8 კლასზე დაბალი განათლების ადამიანები რო ყავს აუდიტორიაში იმათ ელაპარაკე თუ რა გმირიხარ შენ და როგორ მოგიგზავნა ზაგესში კამალა ჰარისმა მკვლელები და როგორ გადარჩი და იგი ბოდიალი და ისღაბრე შე სიროში შენ და საერთოდ თქვენს საერთოდ საქართველოსში სანამ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკაში ვინც იმყოფებით ჩემს სახელს ახსენებთ ირში ჯერ წყალი გამოივლეთ, მერე სპირტი გამოივლეთ, მერე კოლგეითით გამოიხეხეთ, მერე ბლენდამენტით, მერე გადაიწმინდეთ და მერე ახსნეთ ერმილეს სახელი და გვარი. მერე ილაპარაკეთ დანარჩენს და განსაკუთრებით ესნა შიბაკებმა და სირებმა. არ შემეძლო უბრალოდ გვერდს ვერაულიდი და რადგანაც ასეთი ჭორები დაწერა, მინდოდა გამეცა პასუხი. წადი ახ გაფრინდი აქედან, შენთან სალაპარაკო არაფერში რო პატიოსანი კაცი იყო, დაბლოკილი კი არ გეყოლებოდი. ანადოლიძე შოუძვერი ერთ ადგილას აფერას უძრევოდი თავის დროს. გაბრავებაში. ამაში იღებდი ფულს და ამით ცხოვრობ შეუბედურ დღეზე გაჩენილო თუ არა? ფიზიკურად რომელი შენ არა ხარ, შემოსავალი შენ არა გაქვს, არაფერი შენ არა გაქვს და როგორ ცხოვრობ და არსებობ? არსებობ იმით რომ აი ესე ხან ალტიმფო გადმოგიგდებს 2 კაპიკს, ხან გახარია გადმოგიგდებს და 2 კაპიკს, ხან კოცები გადმოგიგდებენ 2 კაპიკს, ხან ის და ცხოვრობ და ხან ამ გააჭირვებულ ამ
ჭინარე უ ემიგრაციას კიდე ფული ჩამირიცხეთ, ფული ჩამირიცხეთ, ქათმოსანიძე იძახდა, მე ფული ჩამირიცხეთ, აი მის ყიდვა მინდა, იმის ყიდვა მინდა და ამით ცხოვრობს არაფერი უკეთებია ცხოვრებაში და ეს ჩამოყალიბებული ერეგირებული ფალოსი ჩემზე რო იყვის რაღაცას, ჯარში გიმსახურებია, ომში მიგირია მონაწილეობა, რამე აქციებზე ქონია, შენზე სისხლის სამართლის საქმეები ყოფილი აღზრული თუ რა, პაროსულო შე. Ну, დავალებოთ თავი. ვაიმე, არავის არ ჯამ ჩემო კარგო, ესაა ჩვეულებრივი სისტემის წევრი, არანაირი ეროვნული ეგ ადამიანი არ არის. ეგ არის ჩვეულებრივი სისტემის წევრი, ქეთინო ქათმოსანიძე და იყავით და უსმინეთ ერთი მეორეს, მე არავის არ ჯამ. ეგ თქვენაირებს გონიათ, რომ ეს არის ეროვნული რა, ამ ყეროვნულება დამღალეს რა ცხოვრებაში ეხლა. ძალიან ბევრს ლაპარაკობ და არ მინდა რა ამაზე ლაპარაკი, მორჩე დამთავრდა შიბაქსე. მოკლედ, მინდა გამოეხმაურო დღეს აი ამ აქციას, რომელიც გამართა. რაო, ბრძენო ქართველო ვაჟკაცო ერო. მერე იტყვიან გვერდში არავინ დაგვიდგაო. ბიჭო, აი გეკითხებით ერთი ახლა. აი ეს ბახარაძე არის და ქვემოთ მარტინენკო არის, რომლებიც ტამპლიერებად არიან ქცეულები. შეკრიბეს ხალხი. არ ვიცი, რა გააკეთეს, მე აზზე არა ვარ. რა მოითხოვეს, რანაირად მოითხოვეს დიდმა მოწამე ქართველმა ქრისტიანებმა, რო კითხო. ხონა ეს ხალხი მერე ადგენ წაიყვანეს საპატრიარქოსთან და საპატრიარქოსთან მივიდნენ და ბოდიში მოუხადეს, ბოდიშსო გიხდიო პატრიარქო რა და გვიყვარხარ პატრიარქო. პატრიარქო გვიყვარხარო, ბოდიშს გიხდითო. Ну, ეს პატრიარქის ინსტიტუტი და ეს პატრიარქომანია საქართველოში გავრცელებული, სიმართლე გითხრათ, არის პაპიზმი. თავის დროზე ევროპაში იყო გავრცელებული პაპიზმი, რომელშიც ინდულიგენციების ვარიანტი იყო, თუ შენ ამას იყიდიდი, იმას იყიდიდი, სამოთხეში ჰქონდა ადგილი, პაპის ლოცვა ჰქონდა, ეს ჰქონდა, ის ჰქონდა, ზუსტად იგივე იდენტური სიტუაცია არის საქართველოში. კი, მაგრამ მე მაინტერესებს ერთი აი ამ ვაშკაცს კითხო, ამ რაზე უხდით ერთი, ან ვისი სახელით უხდი ამ იმას, რა ქვია, ბოდიშ პატრიარქს, ან ქართველი ერს რა აქვს საბოდიშო პატრიარქთან? მართლა მაინტერესებს ერთი, რა გვაქვს ჩვენ ნორმალურ ქართველებს, რომლებიც ჩვენ სამშობლოს ვემსახურებოდით მთელი ცხოვრება პატიოსნად, კაცურად, ადამიანურად. კაცი არ მოგვიკლია, ქვეყანა არ დაგვიქცევია, არ გვიმრუშია, არ გვიბილწია, ზოგზოგი ერთებიდან განსხვავებით, ბატონო ზურა. ისე ერთ პერიოდი კი ამბობდი შენ, რომ მე ვინაირი შეცდომები დაუშვიო, პოლიტიკიდანო უნდა წავიდეო და რავი, ჯობდა წასულიყავი რა. ჯობდა წასულიყავი, იმიტომ რომ ყველა ხვდება, რომ დაკომპრომატებული ყავხარ უშიშროებას და როცა გინდა რასაც უნდა იმას გალაპარაკებიან, შეგაჭირვებულო რა. ხო და მე მაინტერესებს ერთი, რა დავაშავეთ ჩვენ ქართველებმა, რომლებიც ზოგი ემიგრაციაში ვართ, უმოწყალოდ გადაყრილი, მშიერი, ღატაკი, გაჭირვებული ადამიანები ვართ და რატომ აქ ერთი პატრიარქთან საბოდიშო? რატომ აქ ერთი, რა არის პატრიარქთან საბოდიშო? უკაცრავად ვერ გავიგე ერთი, მართლა აბა, რა დანაშაული მაქვს მე პატრიარქის მიმართ და ჩემი რწმენის მიმართ ჩადენილი? რა იდეალური ისა მართმადიდებელი რო არა ვარ? ა? რომელ საზოგადოებაში არსებობენ იდეალური მართმადიდებლები, სად ხდება იდეალური საზოგადოების წარმოქმნა? რო ეს ასია, რო ეს ისია? უკაცრავად, მაგრამ პატრიარქს ხო არა ქართველ ერზე ჩასაბარებელი ბოდიშიც და პატრიარქს ხო არა ქართველ ერზე აღსარება სათქმელი? არ მართლა მაინტერესებს? რის გამო? ზუსტად იმის გამო, ეროვნული ხელისუფლების წინააღმდეგრო ჩადგა, ზუსტად იმიტომ რომ შევარდნაძე მონათლა, ზუსტად იმიტომ რომ გრაჩოვი მონათლა, ზუსტად იმიტომ რომ ხელი გადახვია აქეთ კიტოვანს, იქეთ იოსელიანს და ყველაფერ ანტიეროვნულს რომ ხარი დაუჭირა. ა? იმიტომ ხო არა ქართველი ერის მიმართ ბოდიში მოსახდელი უკაცრავად აუდიტორიასთან, მაგრამ ქართველი ერის მწამებელი ჯალათების და კაციტყანიებს ახალაიებს რო წმინდა გიორგის ორდენი აჩუქა.
ამიტომ ხო არ აქვს ბოდიში მოსახდელი. იმიტომ ხო არ აქვს ბოდიში შემთხვევით მოსახდელი, როდესაც ქართველი არის მყლეფელი, ძარცველი, ვანო ჩხარტიშვილი რო დააჯილდოვა. იმიტომ ხო არ აქვს შემთხვევით ბოდიში მოსახდელი რო რწმენა რიტუალების დონეზე დავიდა და დღევანდელ საქართველოში პაპიზმის იდეით შეპყრობილი ადამიანების გარდა პრაქტიკულად აღარავის აღარაფრის აღარ წამს. ერთი რა პასუხი უნდა გაეცეს იმას, რომ პატრიარქის ნათლულები რო დაქორწინდნენ მომავალში, ამდენი ნათლული რო ყავს ნათლებიროვნებს შორის ქორწინება რო არ შეიძლება. რაი რა რომელი ერთი მემართულებით ეროვნული სული რო არის განადგურებული, ხელდასმული რო ყავდა და ლოცავდა და იმაშვებოდა, რა ქვია, სააკაშვილს, ივანიშვილს, შევარდნაძეს, მე აქეთ ხო არ აქვს, მე ხო არ მეშლება შემთხვევით, აქეთ ხო არ აქვს საპატრიარქოს და პატრიარქს ბოდიში და ახსარება ქართველ ერთთან ჩასაბარებელი, რომელსაც პატრიარქის ავტორიტეტი დაუდეს წინ. ერთი გულიანი ქართველი ემიგრაციაში არის და იმან მელაპარაკა, რომ აიო ჩვენო ეხლაო გავდივართო ზუსტად იგივე ვარიანტში, მთელი ამ წლების მანძილზე, როგორც ჯალალედინის პერიოდშიო გაიარაო ქართველმა ერმაო. წინ დაუდეს ხატი, ხატზე არ უნდა გადაებიჯებია და თავი უნდა მოეჭრათო. ქართველ ერს ეხლა რასაც მე ვლაპარაკობ, ეს რო არ ელაპარაკა და არ ეთქვა მთელი ამ წლების მანძილზე, რომ აი ეგეთი გახრწნილება ხდება იმ საპატრიარქოში, აი მას უჭერს პატრიარქი მხარს, ყველაფერი უკუღმა მიდის, ეს რო არ თქმულიყო, იგივე გზას გავდივართო დღესდღეობითო და ეკლესიასთანო და პატრიარქთან დაჯახებასო და ამასო, ყველა ერიდებაო და ამიტომ მიდისო და თავის რამდენი ადამიანის უბედურება მთელი ამ წლების მანძილზე. რაში მჭირდება მე პატრიარქი, თუკი ჩემი ერი სულიერად ისე დაეცა, რომ სულდაცემულმა ქართველობამ ყველაფერი მიიღო, ყველაფერი შეირგო, ნაცები, ქოცები, კოჰაბიტაცია, ბიძინა, ნიშა. ახლა რო უხსნით ხალხს, რომ აბა რა უნდა ექნა, აბა რა ექნა ეკლესიას, აბა რა ექნა საპატრიარქოს, აბა რა ექნა მღვდლებს, რომლებიც იქ იდგნენ და ხედავდნენ როგორ ასხამდა ნატაია ფერაძე, და ამის გამოც მე ხო არ უნდა მოუხადო პატრიარქს ბოდიში. საბოდიშო ხო არა მაქვს პატრიარქთან რამე შემთხვევით უკაცრავად, როდესაც სასულიერო პირები აქეთ იქედან გვერდით ედგნენ და თავის დროზე სასულიერო პირები ხმალს იღებდნენ და ბრძოლაში მიდიოდნენ და მაქ კიდე სამებაში ღვთლები იდგნენ, ნატაია ფერაძემ რაღაცა მოიღო, შეასხა, გადაკრასკა და დაუსჯელად გამოვიდა იქედან. შეთანხმებული ხო არ იყო შემთხვევით? შეთანხმებული ხო არ იყო ეს ყველაფერი? და მე რატო უნდა ვიხადო ბოდიშები? ან ჯერ გვიყვარხარ პატრიარქო, როდის მერე იყო სიყვარული? აი ესე წივილ კივილით გამოიხატებოდა, რა იყო, 16 წლის ბიჭი ხარ და გოგოს უხსნის სიყვარულს და შენ დაგეძებ დილა თუ ბინდია უნდა ილაპარაკო, ისა სანთლები ანთო და მიყვარხარ იძახო, რომ თავი რა ბოდუა. ბიჭო, თქვენ მართლა კლად დაქლიავდით ეხლა გული ერთ რაღაცაზე მწყდება, იცი? ერთ რაღაცაზე მწყდება გული იმ ალტიმფოში და იქაც უამრავი გულანთებული ადამიანი, აი უამრავი გულანთებული ბიჭი იყო მისული. ზოგი საიდან ჩამოვიდა, ზოგი საიდან, რამოდენიმესთან მეც ჰქონდა საუბარი და ეს ხალხი მართლა იდეით კონსერვატორია და უნდა წესიერებისკენ, მაგრამ აი ესეთი ერკემალი რო დაუდგებათ თავში ზურაია მახარაძის სახით და შოთაია მარტინენკოს სახით და ბოდიშებს უხდის და ტრადიციულად დასრულდა ეს აქციაც ისე, როგორც ჩვენ გვახსოვს მთელი ამ ხნის მანძილზე. ეს აიყო ახლა 2000 კაცამდე არ იქნებოდა იქ ადამიანები შეკრებილი. ისტორიულად ყოველთვის ასე ხდებოდა, 100,000 ქართველი იპოდრომიდან წაიყვანეს გრეჩიხებმა და სხვა ჩათლახებმა საპატრიარქოსთან. მერე გამოვიდნენ და პატრიარქმა დაგლოცვეთო და დაიშალეთო და თითო-თითო ღვინო, თითო ჭიქა ღვინო სახში დავლიოთო. ბიჭო, აი ამ იდენტური ხელწერა, რომელი ხელწერაც პროტესტების შემდეგ საპატრიარქოში წაყვანა, საპატრიარქოდან მოლოცვა და ხა ლოცვა თუ გინდათ, ვიცია ეგერა და წადით და ილოცეთ, ვიცი? წადით და ილოცეთ რა. წაიცა ილოცეთ, არავის არ დაუშლია თქვენი ლოცვა.
Aia vi s-ar ciude, bă, lot, soare, s-ar ciude, bă, zoli, sinda, e sa, turme, ceșmarit, e cristianul, bă, turme, tu lot, sulop, tu axa, tu lot, sulop, da, tu axa, reba, zabare, și nici suli, zabare, da, și nici tavi, zabare, ce-mi tu zage te, sam șoblostan, rea, ca și și e, cu la pe. E, bodialu, tu ce-o, tu e. Da, s-a iertat, rua bodialu, tam, ai, jahma, izeso, ce nu aha, jahma, izeso, da, sa patriarcos, ok, erau, nu, patriarcos, ima șebitora. Anu, patriarhul s-a ambovat totuara, o icoană, ingenscă. Asta e elementarul care te-a scris. Rogor și ele, bă, bicio. Mevi, copatiosan, ceseri, adamiani. Dar ce mirguliu? Ce mirguliu? Hvela bozi da chat la him caudis. Ce ghit, elementarul, ce s-a zlebelie, ghi? Me ahla, vico, ceseri, adamiani, dar hvela e znabozari, politico sebi, ce mirguliu, ce mtanerte, ce ghit, am uit ghinot. Mevi, ce mtauze, ma, claparagi. Hvela nași, vergauze, opne, imitoro. Hai să te sabuzi de bine, să ai tăsărgai și dau tida. Yo, patriarhe tu are, la mi socialți mi-a dat rocaut, cam uți scade buliu. E, schalhi, irgliu, e, irgliu, e, schalhi. E, jahmaidze, bi, mugire, bi, șorene, bi, e, steli, israelista, ebraile, bi, desanti. E, se nu, inarie. Te rog, guvs, patriarhe, amat. Ce se bule va ci debat? Mă cazu de tine, tu ești. Ce bule asta, Zalian Beers, Water Shorts. Zalian Beers. Rodis mere unda gamovides, kerpomaniidan da papizmidan kartveli eri. Rodis mere. Rodis mere unda gamovides. Da rodis mere unda daamtavrot es kakebeshnikuri, tu cereushnikuli, tu rakvia amas, rakvia. Ეს ბოდუა ამ ხალხის ბოდიალი აღმადაღმა მე პატრიარქთან მისვლა მე სამებაში ლოცე წადით ვიზია და ილოცე სამებაში და ვისაც კი ასა ბოდიალი ამ ხალხს ახლა მე ერთ-ერთ კომენტარს შემოგთავაზებ აგერ არ მინდა ანონიმურად გავაკეთებ იმიტომ რომ არ მინდა ეხლა ვიღაცებთან დაპირისპირება და მოვიწვიო უბრალოდ ადამიანმა დააწერა საბავშვო ბაღია რა ტყუილად წავედი ბოლოს შედეგი Nuli, uapșe verapeli, vergauige, am acțiaze, bodișeps, iket unda, uhtidne în halsta, eg, cazul uke bulevis, se... Nu, nu, arki. Aia s-ar fi semertet acții, se... Zebiratuici, ikra, ganz, obebi, iko, halki, tuton, im acțiaze, opi, im acțiaze, opi, adamiane, tuton. Am bodne, am. Sa patriarhos goșiebzi, amacer. Bă, bă, stai, amat, sa patriarhos și mihoane. Salhita, bodiși, mihoarhar, patriarh. Și parului, batonul zura, zan, magari, țișen, viți, ce e, gagebuli, bac. Radoni zlieri, radoni zlieri, gznobebi, gagaci, nia, ce e. Sa doa, Adamian, da, urbă, gagebuli. Sa doa. Zana, s-ar gândi, da, și ele, barați, la parache, mara. La parache. Se vede როგორ spas. Ase iti spizia sistema. Mașin beuragața ze unda get cu auari. Zalian beuragața ze. Rize uaris. Melebis cu un arahar. Am băbuc aici scoare băgindat. Ularul o băgindat. Politica și copna gindat. Eris mamă o băgindat. Lotsu a gindat, scorplis gareșe. Politica principe bis gareșe. Da unda gadidot, cartul ma halhma, da? Ar vici raspțert. Ha, ce mă cargo, ești tu tira, vergai, guam, halh, maratoi, plen, misuli, tu, sa patriarcho, sta, nimis tu si caut, misuli, sa patriarcho, tu, sa patriarcho, tu, bodișe, bike, hadat, sina s-ar gamoget, hade, biat, magi, te-ai tira, amdeni, adamiani, mogi, video, da, te-ai tira, argat, nahaudit, ra, sina s-ar get, quatro, sa patriarcho, sta, nimis tu, da, ce mă gindo, da, mă misine, ești tu ti. Ერთ რაღაცას გეტყვი რა. Თავის დროზე, ერთ დროს
patriarhma, satanis cinașe, șeu Eduard, șeu Arnatis cinașe, da, cioca, eri. Da, gauit, da, da, gauit, da, eri, da, cioca. Rogor, eri, mama, da, da, cioca, batonul Eduard, arts, ahuide, ta, hogaxu. Mismere, mismere, eri, ucioca, patriarh. Icioca, batonul. Da, gauit, da, ciocile, bierti, mag, da, ciocilobit, da. Mag taudahrit da mag Stockholm-ის სინდრომით შეფყრობილები როდის გაათავისუფლებთ სამშობლოს ძალიან მალე ვნახავ. Და ამას ძალიან კარგად ხედავთ რა. Ღმერთი და პატრიარქი და რწმენა მილიარდჯერ მითქვია კიდევ ერთხელ გეუბნებით ქვეყაიდან მამიშვილებო. Რწმენაზე გინდათ ლაპარაკი? სამართალზე გინდათ ლაპარაკი? Აგე რა. Აგე რა. Amaze, magla, arts patriarhii dgas, arts arsertit, smindani dgas, arts arrawin dedamitase sulieri gacenili, imitoro, e, situle baro, uplis nebit, sulit smindis, madalit, kadmo suliaris, adamia nebze, zala, romelmat zdacera es canonis, a didis julis canonis, a eclesio samartali, romelis a eclesio samartali, scuela, kithuas cems pasuks. Ai kitchet, racemi pe hebis cristiane bihart, vidi, didi, julis canonituarici. Vina hart, tu ai julis sahart, radjiši sahart, alho. Memgonia, tu ai seturis mreusu pro gauhart, vidre cristiane, sta martma dideble, simitoro. Agera gaut, ola perita, tu alepsi gamo hedu atargin. Ai kithet, ai eclesio samartalic, ai kithet, rogor unda ikceaude, zeri da beri. Ratu argindat. A, amisa kithu argindat, a se mokceu argindat, am cristiano bagindat, da erista kuekni sahelit laparaki gindat, ho? Ergamova, biziko, mas. Ergamova, mas. Tan arapeli dagishaude, tam dapkhrobil, ganad gurebul kuekanas. Ara, zamiko, mas. Simartlis, tu am ovale oba. Didis julis kanonis tanahmatari, ovale oba. Kansa kutrebi, casuli europirebi, zmkhiner. Vinz gmerti sahelit, ahteni da, sei cartul, cartul, martuaze, meti, iolida, martivi. Iolida, martivi. Crehelova i sa, si au atropo, gușinții roma bralepti, ma se racuia, pariga, oda, iza, oda, iza. Si cartul iar cicneva, sa s-o dau, ebraeli ihneva, ahla, si mi toro, iksul ebraeli bita, sau si. Scorpis gahiba argindat. Aba o meti raunda e knato, zogiert ma bzen ma gansa cu trebuie bandilosan ma moncera. Raunda e knato, taumor cile bloba unda ga muatschado. Mai me taumor cile bloba sare uloba unda. Aba argindat, ahla. Tu e rahal hihart. Tu e rasambut, halfo, ci. Tu e martalia, ocupire bulia, cu e ana, head out. Mara ocupire bul, cu e ana și. Ocupante bisc, anone bisc, dați-o agindat. Tak anons, da, it, sau tak anonis, dați-o it, gata, vi suflet, cu ana, se schalhi, hai, e budia, nu știu ce. Ezra, rana, e budua, halho, e cit, ne orem soplio, mis dros. Belorusi partizane, vi, pan gasa cu trebulat, snobile. Da. I croiet cu avigața, belorusi partizane, bis tu isro, sac meu rașiari, e ciot, cu enoc, anoni unda da, isu, tu ahla, urați, mă cuvende, cu enoc, în teritoria, da, isei brzole, tau i suple, bis tu isu. Mere gadașlidene, belorusi partizane, biam eu, mas racuia, anons, da, am canon și vingit, hat, cu enoc, eri, tro, era scheli, mă gide, da, i brzole. Da, ahla, e bitese, ti halhi, hat, tro, el, bodial, halhot, cu enoc, cu enoc, i bodial, da, bodial, te susis da, oale, vite, schal. Da, mă așcați, bice, mă ghicotet, bice. Care datume, tu ai nici scorebis, ragaț periodi. Hohart, uiți, Martel n-am duilat, uiți, robeuri gulante bulibice. Gata șalet, mau, gata șalet, didi ciulis ca nu îndeți aichit. Modi, tazrze, o să merte sau cunia, da google, dar se bus. Deci aichit, uinge ubnebat, Martel, smindane, bida, mati gata scoetile, bebi tu, jahmaize, da, i sara cu ea. Chiar am jahmaize, stam, sa patriarhus gulistus, tau si ghizjeb dita, uineb si ceridita. Vai, meta, vin, jahmaize, zerame, situs, da, e. Hetino, katmosanize, sta, ingen, sturme, jahmaize, ima spirde voda, trampiro, mova, oșe, nikle bio, armomat genelioda, ia uite, schide, vis, ras, spirde voda, este demoni. Ia unde e la paragum, jo amat. Am, ciamo, alibebul, șiblargirum, adamianus.
გამობრძანდით, ყველა ანაფორიანი და ერს მოუხადეთ ბოდიში იმის გამო, რომ ქართველი ერის დაცემა თქვენი დამსახურება. თქვენი დამსახურება, იმიტომ რომ მებრძოლი ქრისტიანობიდან თქვენ ერი გადაიყვანეს სტოკჰოლმის სინდრომით შეპყრობილ ხალხში, რომლებსაც თურმე საერთოდ არ აინტერესებს ეს ქვეყნიური არაფერი, ვაიმე როგორ სიტყვიან რა, დედა მატრონას ხათთან ვილოცეთ. წაით ბიზია და ილოცეთ, იხათ, იქა რამდენი ხანია და ირძანთ ბატონო, ლოცვა ვინმე დაგიშალათ. ხო და ჩემო კარგებო, როდესაც იტყვით, რომ შენ არავინ არ მოგწონსო, არ მომწონს, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაფერი ცხონებული ზვიადი ამბობდა მისი არ იყოს, იქნება 1000 პარტია და ყველა იქნება ერთიო. ზვიად რატო მოიძულეს ამათო? რატო მოიძულეს ამათო? იმიტომ რომ საეკლესიო სამართლოს შემოღებას აპირებდა. იმიტომ რომ ერმა მოახერხა ეროვნული ხელისუფლების არჩევა და ეკლესია უნდა გაწმენდილიყო. მაგრამ ჩემო კარგებო, ეს ვის რა თუნდოდა? და საერთოდ ისე სიმართლე გითხრათ, აი სასულიერო პირებს განსაკუთრებით რომ სტალინი გეზიზღებათ და გეჯავრებათ და ხო, მართლა ძალიან საინტერესო იყო ამის განცხადება, აი თვითონ აი ამ არსების განცხადება, რომელი განცხადებაც აი ნატაია ფერაძე რაც ვეჩია ხალხო, ხალხო თქვენო, სულ მკიდიაო, ეს ხატი იქნება თუ ის ხატი იქნება? ო მთავარიაო, სტალინის კულტი არ დაბრუნდესო საქართველოში. სტალინის კულტი არ დაბრუნდესო. ეხლა გამოსირებულია და გამოდიბილებულია ერი, როდესაც სიმართლეს ამბობ, სტალინისტი გონი ხარ და სტალინელი გოლი ხარ. წაკითხულის გააზრება არ შეუძლიათ, მოსმენილის გააზრება არ შეუძლიათ, თავში ტვინი არა აქვს ამას, ზომბს ცხრებს, სირებს. ხო? აუ არ მაინტერესებს რა მიბრძანდი ქალბატონო, ეხლა თუ არ მცემ პატივს, მადარდი ეხლა მაგი რა, მოვა დრო და ბარეორს მიუტყია თავი ისე და მერე გაუაზრებია ის, რომ თურმე რა ცუდ გზაზე იდგა და მოსულა აზრზე და არ მაინტერესებს. წადი და ილოცე სამებაში და გადაარჩინე ლოცვით ქვეყან. აი ამ სასულიერო პირებს მინდათ კითხოთ, ბიჭო, გუშინ გამოვაქვეყნე, უფრო სწორად ამდილას გამოვაქვეყნე საქართველოს პირველი პატრიარქი, პირველი არა უკაცრავად, საქართველოს პატრიარქის გაგზავნილი წერილი 43 წელს იოსებ სტალინის მიმართ. რომელ ვისაც გაინტერესებს, შეგიძლიათ ჩამობრძანდეთ და წაიკითხოთ. შეგიძლიათ წაიკითხოთ ეს ყველაფერი. წმინდანათა ეს ადამიანი შერაცხა. და ჯაღმაიძე თურმე და მუჯირს და ამათ უნდა უსვინოთ და ნატაია ფერაძეს თურმე როგორ უნდა მოხდეს და რანაირად უნდა მოხდეს და რა ხატი უნდა იყოს და რა ხატი არ უნდა იყოს იმაში, რა ქვია, თურმე ეკლესიაში. ეს სამადლებელი წერილი გაუგზავნა ზუსტად იმის გამო, რომ საქართველომ აღიდგინა დამოუკიდებლობა. რა გინდათ ბიჭო ამ სტალინმა? რა დაგიშავათ ასეთი? ახლა ვიღაცა სტალინისტობას დაამრავლებს, მაგას დიდი ხანია შეჩვეული ვარ კაცო, მაგრამ ქეშობელ ძაღლებო, ავტოკეფალია დააბრუნა. ერის სიწმინდეები, ერის საგანძური დააბრუნა. ჩამორთმეული აფხაზეთი დააბრუნა. უამრავი რამე დააბრუნა. ქვეყანა 2 მილიონიდან 3 მილიონ ნახევრამდე აიყვანა მისი მმართველობის პერიოდში. 1000 რაღაცა სიკეთე გააკეთა და თავის დროზე ეს ძალიან არ უყვართ აი ამის თქმა, მაგრამ თავის დროზე ეს არის ამერიკაში გამომავალი გაზეთი Time, რომელიც წლის ადამიანებს აღიარებდა და 39 და 43 წლებში იოსებ სტალინი ორჯერ ამ თქვენმა საყვარელმა ამერიკამ აღიარა წლის ადამიანად. მე ხო არ ამიღიარებია თქვენ აი ხალხო? აი თქვენმა წმინდანმა ამერიკამ აღიარა. და აი რატო ებრძვიან სტალინს? რატო ებრძვიან? იმიტომ რომ ტროცკის სტეპ სტალინს ვინ ლანძღავს დააგინებს? ხრუშოვის ნასლედნიკები
და იმისი, რა ქვია, ტროცკის. Აი ეს 36 წლის გაზეთი არის. გნილია ლიბერალი პასობნიკი ვრაგოვ. Იმიტომ რომ აი ამ ლიბერალებს ასე უშვებოდა სიგძე სიგანეზე ტროცკისტებს. Და დღეს ახლა ლიბერალების პერიოდია და ესენი სტალინზე როგორ იყვიან რამეს. Ой, ამაში არის საქმე. Ამაში არის ყველაფერს თავისი ფესვები აქვს, თანაც ღრმა ფესვები აქვს ამ ყველაფერს. Და ეს დებილი და გნიდა ხალხი. Massa საქართველოსი არის გაუნათლებელი, ტოტალურად გაუნათლებელი და ბნელი. Ბევრად ბნელი ვიდრე ეს იყო 20-იან წლებში და 30-იან წლებში. Რა უნდა ელაპარაკო ახლა სტალინის ფენომენზე უნდა ელაპარაკო, ეგერ ვერ გაუგია, წურწი რა ხდება, დებილებს ანუ. ასია. სიმართლეს იტყვი, აი ახლა წახან ქალბატონმა რო დაწერა, როგორ პატივს გცემდიო და ახლა ყველაფერი. ხო, ასია, წლების მანძილზე ქართველებში ანუ ფენომენი ამნაირია. გისმენენ, ერთი რაღაც არ მოეწონება ჩენი და მე დაგიწყებენ ლანძღვაგინებას. დაგიწყვენენ ლანძღვაგინებას, აი ესე ისე შეამნაირო, შეიმნაირო, შეასე. აი ესეთი დაქლიავებული. აი ესეთი დაქლიავებული საზოგადოება. ახლა კიდე ერთ უფრო საინტერესო რაღაცას გეტყვით, ისე იცი? რომელიც უფრო მარტივად იქნება გასაგები თქვენთვის. იმიტომ რომ საერთოდ ცხოველებს კეტი უნდა ხანდახან თავში. მოკლედ რო იცოდეთ ხალხო რა, აი ესე გეტყვით რა, იოსებ სტალინი რო არ ყოფილიყო. იოსებ სტალინი რო არ ყოფილიყო. დღეს ის ვინც დღეს სტალინის მაგინებლები ხართ. თქვენ კი არა, თქვენი მამები არ იქნებოდნენ ცოცხალი. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ უხეშად უნდა გითხრა. თქვენ კი არა, თქვენი მამების კი ყერებში ვერ იფარტხალებდნენ. იმიტომ რომ როდესაც მოვიდოდა საქართველოსი ჰიტლერი, ადგებოდა და ასაჭურისებდა. ან კონცლაგერებში შეყრიდა იმ პერიოდის ქართველობას, ისე როგორც შეყარა მილიონებით ებრაელი და ისა რა ქვია, ციგანი და სხვა ერის წარმომადგენელი. და დასაჭურისებული ვერ გამრავლდებოდით ქეშობელ ძაღლები. ყერებში ვერ იფარტხალებდით. ის კი არა რომ გარეთ იყოთ და რამეს ამბობდეთ და მოევლინეთ ქეშობელ ძაღლებო. და ლანძღვაგინების მეტი არაფერი, მაგრამ მეტი ეკუთნის. მე უნდა გითხრათ რომ ეს საზოგადოება იმსახურებს განადგურებას. ეს არ არის საარსებო საზოგადოება. ეს საზოგადოება ნამდვილად არ იმსახურებს, რომ ასე მოაზროვნე დებილმა, ჩამოყალიბებულმა გნიდამ იარსებოს, იმიტომ რომ ამ საზოგადოებას აქვს უბრალოდ ერთი რაღაცის განცდა, ვინც აჭმევს, ვინც ასმევს, სადაც გაძღება სამშობლო ისგონია, ვინც გააძღებს мама ისგონია და საერთოდ ივიწყებენ ყველაფერ წარსულს. როგორ და რანაირად. და ერის მიმართ ჩადენილი ცოდვების ავტორებს ბოდიშებს მოუხდია. და შენ გეტყვიან, რომ შენ რა უფლება გაქვს ამას რო ლაპარაკობ და ეს. არა, ეს საზოგადოება საარსებო, ამიტომ ზუსტად ასე მიდის სტალინის მმართველობის 30 წლის მანძილზე ქართველი ერი განიცდიდა დემოგრაფიულ აღმავლობას და 2 მილიონიდან უკვე 3 მილიონს გადაცილებული იყო. ბოლო 30 წლის მანძილზე ეს საზოგადოება განიცდის კატასტროფულ რეგრესს და განადგურებას, 1.800.000 და ერი შემცირებული. აქტიურად მიმდინარეობს ერის შემცირების პროცესი. დღეს საშინელი სტატისტიკა არსებობს, ფერგზიმე ქალების რაოდენობა საქართველოში 30%-ს აღარა ქართველი. თქვენ ამას იმსახურებთ. თქვენ იმსახურებთ ნატაიაფერაძეს, თქვენ იმსახურებთ ჯაღმაიძეს, ასეთ საპატრიარქოს, თქვენ იმსახურებთ ივანიშვილს, თქვენ იმსახურებთ სააკაშვილს, თქვენ იმსახურებთ ყველაფერ კოჰაბიტაციას, ყველაფერს და გაჭმევენ, გაიგე? მოგაფურთხებენ. და ალოკეთ და მადლობა უთხარით კიდე. და გააგრძელეთ ასე ცხოვრება, არა ხართ თქვენ საარსებო საზოგადოება. არა ხართ. ეს საზოგადოება უნდა განადგურდეს. და ეს საზოგადოება, როდესაც განადგურდება,
ასეთ დროს რაღაცა რაღაც ყოველთვის უნდა დაინგრეს, რომ ახალი აღმოცენდეს. Ну, ალბათ რო დავალთ დაახლოებით 700,000-ზე, რა ვიცი, მილიონს დაბლა რო ჩამოვა ქართველიერი, მერე ალბათ ქართველიერს შეიძლება ჩაერთოს თვითგადარჩენის ინსტინქტი და მერე შეიძლება უკვე ნაკართველარი ყოფილი საქართველოს ტერიტორიაზე ისევე ქართველობა აღმოცენდეს რა. თორემ მანამდე პაპიზმში, ბიზინიზმში, მიშიზმში, ლიბერალიზმში და ამ იზმში გამოსირებული, შესული გამოსირებული მრევლი პოლიტიკური თუ ეკლესიური გააგრძელებს განადგურებას. დამსახურებულათაც იყო დრო, ღამეებიც არ მეძინა და ძალიან ნერვიულობდი ქართველიერის ბედზე და მომავალზე, მაგრამ იცით რა, როდესაც ვხედავ, რომ საზოგადოება, რომელიც აი წარმოადგენს ეს აქტიური საზოგადოება და ეს ვიღაცა ებრაელი ნოდარა მამუჩაშვილი მასწავლის ჯგუფს პატრიარქის სურათი როა დადებული, რომ თურმე მე ბარი გავყოფილვარ და ქურდებთან მქონია დაპირისპირება და რაღაცა და აი ამ სირს და ეს დიშიბაქები რო არიან იმასკნელი და ქეთინო ქათმოსანიძეები და ზურამ ახარაძეები ბოდიშებს რო უხდიან პატრიარქს, აი ეს საზოგადოება რო იქნება, ხო? Ну, мне მინდა გითხრათ, რომ ეს საზოგადოება განწირულია აუცილებლად გადაშენდება. Мне მინდა გითხრათ, რომ ეს საზოგადოება აუცილებლად მოიმკეს. როგორც ღვთის სასჯელს, ეს საზოგადოება აუცილებლად მოიმკეს, ასევე ადამიანის სასჯელს, იქნება ომები, დაპყრობები, უზარმაზარი სისხლი გამოდინდება და მე არავინ არ თქვას, რომ მე რა შვაში ვარ. ყველა შვაში ხართ. ყველა შვაში ხართ, ყველა შვაში ვართ. ვერ შევძელით ჩვენ ქვეყანაში ამ უბედურებას წინ აღმოდით და ვღებულობთ იმას, რასაც ვღებულობთ. ეხლა რა შეეხება ერთი რაღაცა მინდა კიდე, თუმცა ამაზე ცალკე ვისაუბრებ, აი ამ სტალინის მიმართ გავეშებული აი ამ რეპრესიების თემას. კაცო, ცუდი იყო ხო სტალინი? ხო იყო ცუდი სტალინი? ხო ცუდი იყო ის პერიოდი? ხო და ახლა მე თქვენ გისვამთ დემოკრატებს, რომელი დემოკრატებიც 30 წელიწადია მართავთ ქვეყანას. სტალინის მაგინებელი ხალხი. ფუშენი, ფუასე, ფუისე. გინდა ნაცი იყოს, გინდა კოცი იყოს, გინდა ლიბერასტი იყოს, გინდა ის იყოს. სასწრაფოდ მიიღეთ ლუსტრაციის კანონი. სასწრაფოდ მიიღეთ ლუსტრაციის კანონი, რომელიც საშუალებას მიცემს თითოეულ ადამიანს რომ შევიდეს საბჭოთა პერიოდის არქივებში, მოიძიოს, ვინ იყო საბჭოთა კავშირის აგენტი, მოიძიოს, ვინ იყო საბჭოთა კავშირის აგენტი, ვინ ჩაუშვა მისი ბაბუა, მისი ბებია, ვინ დახვრიტა, ეს ვინ დახვრიტა, ეს ვინ დახვრიტა, რომელზეც ცნობები დევს საბჭოთა არქივებში. სასწრაფოდ მოვითხოვმე ამ ყველაფერს. თუ ვინმე ჩემი ესმის, ხო ხართ დემოკრატები? კახა კუკავას გონდა ამის მცდელობა. ნოდარ მამუჩაშვილო, ყველა შენ წილკაბიანებს გავარტყი, ეხლა ახვი აქედა. და აი ნაცების პერიოდში გაგანია ანტისტალინიზმი რო იდგა იმაში, რა ქვია, ქვეყანაში, მაშინ გონდა კახა კუკავას გონდა ეს ინიციატივა შეტანილი, მიღებულიყო ქვეყანაში ლუსტრაციის კანონი. გიგა ბოკერია და მთელი სანაცეთი გამოხდნენ მთავარი მოწინააღმდეგეები, რომ ქვეყანაში არ მიღებულიყო ლუსტრაციის კანონი. რატო იცით? რატო იცით? იმიტომ რომ ვისაც თქვენ ახლა ხედავთ, ბუღაძის მამა, ჩარკვიანის მამა, გიგა ბოკერია, სააკაშვილის ბიძია, ესენი, ეს ჩმორები, ეს ორიზმები რო არიან, ეს დები გერძღნევიშვილები, ესენი გერძენიშვილებს ვერ უწოდებ მე გვარი შემარცხენებს, ესენი ყველა აგენტები იყვნენ. 37 წელს საქართველოში დაწერილი იყო 4 მილიონი დანოსი. 2,900,000-იან საქართველოში დაწერილი იყო 4 მილიონი საჩივარი ერთი მეორის გასანადგურებლად და ამოსაწყვეტად. დადანაშაულება ტროცკიზმში. სპეციალურად სტალინის ბრძანებით დავალებული აქვს ბერიას. მე ნანახი მაქვს ეს დოკუმენტი და ბერიას მოთხოვნა არის, რომ შეამცირეთ საქართველოში მაქსიმალურად რაც შეიძლება აი ამ რეპრესიების სქემა. იმიტომ რომ საქართველოში ადამიანი აღარ დარჩება.
დღეს რო თქვენ მისცეთ საშუალება ამ საზოგადოებას, რომ ისინი დაწერენ იმას საჩივარს და დაუდგება გვერდით 2-3 მოწმე და მას დახვრეტენ. ნატაია ფერაძე კი არა. ძაღლი და ღორი პირადად ჩემზე დაახლოებით ალბათ 1-2000 საჩივარი იქნება დაწერილი დახვრეტის და ქვეყნის მტრის და განადგურების მიზნით. და ამას სიამოვნებით გააკეთებ. დღეს კი აი ეს უკაცრავად და მძღნერი, რომელიც ჭამა ამათმა, ვინც არიან, იცით, ეს წითელი ინტელიგენციის ლანა ღოღობერიძის მამა, ის ჩარტყიანები, ეს მთელი საბოზეთი, რომელიც თავის დროზე ინტელიგენციას დაუპირისპირდა და პატრიარქთან რო არიან და აი მას რა ქვია, მუხლმოყრილები რო არიან და ღმერთი რო წამთ ამ წითელ და ცისფერ ინტელიგენციას. მამები ჯიჯილაგიანად ამოყრის არქივები, რომ თავარი ბოზები, ჩამშვებები და დედამოწმული ხალხი იყვნენ ესე. და მე მარტო ესენი კი არა, საჩივარის დამწერები კი არა, მოწმეები ამ საჩივარს. რატო არღებულობთ ლუსტრაციის კანონს? ყველაფერი ხო გამოფინეთ, რო გკითხოთ ხალხმა საბჭოთა რეპრესიების პერიოდის მუზეუმები გავხსენით. რატო არ ამხელს? რატო არ ამხელს? რატო არ ამხელს? კი ბატონო, შენგელიები და სხვები და სხვები. აა როგორც საპატრიარქო არასწავლის ხალხს, როგორც საპატრიარქო არასწავლის ხალხს, დიდი ჯულის კანონს, რომლითაც ჩემში ზღوار დავშრიო, ჩემ კუც ზღوار მოვიჭრიო. ისე სახელმწიფო, ისე სახელმწიფო სისტემები არ აკეთებენ იმას, რომ იყოს სამოქალაქო სივრცეზე მიღებული და ჭორაობა დაფოტოშოპოს. გამოაქვეყნებენ სტალინის ხელმოწერა ამაზე და ვაიმე და ეს დებილი ბნელი გაუნათლებელი შტერი გამოსწირებული ხალხი დაიწყებს ამ ყველაფრის გაზიარებას და ვეკითხები ოფიციალური დოკუმენტი როგორ მოიპოვე, როდესაც ლუსტრაციის კანონი არ არსებობს და შენ არავინ არ მოგცემს მაგ არქივებს. შენ არავინ არ მოგცემს მაგ არქივს იმისთვის, რომ იქ რა წერია, საიდან მოიპოვე, თუ არ დააფოტოშოპე. აუ არ ვიცი ახლა და ეს ასია და ეს. მე ვითხოვ პირდაპირ. აი მოვითხოვოთ. მეზიზღება სტალინი, ვერ ვიტან სტალინს, მეზიზღება საბჭოთა კავშირი და ვითხოვ ლუსტრაციის კანონს. რატო არ თქოთ არავინ ლუსტრაციის კანონს? რატო არ თქოთ არავინ? ერთხელ და სამუდამოდ იქნას გარკვეული, ვინ ვისი აგენტი იყო, ვინ ვისი ბოზი იყო და ვინ ვისი ჩათალახი იყო. ვინ დაწერა ეს 4 მილიონი დანოსი? ბოზების მოდგმა. ბოზების მოდგმა. აი ეს პატრიარქის სურათი რო აქვს დადებული, ერმილე შეიძლება უზურაბიშვილის მასშოვი ხილოთ, ერმილეს ვერ იხილავ შენ, ვერავის იმაში შემართლა ავატყოფო გამოსირებულო, ზურაბიშვილი იყო შვილის ეტყობა მაქედან ისწავლეს შვილის ნათლიაზე გათხოვილი ისა ზურაბიშვილიდან ისწავლეს, რომ თურმე ხალხი ბავშვები უნდა მოინათლონ და მერე ორივეს ერთი ნათლია რო ყავდეს ქორწინება ნორმალურად ჩაითვალოს. შე სირო აი ამაში არის საქმე და ახლა იქ ახარ ხმას არ იღებ, აქ რო იყავი, გადახედეთ ერთ ჩემ ბიოგრაფიას, რას ვაკეთებდი, სად ვაკეთებდი, როგორ ვაკეთებდი საქართველოში. მე არავისთან არაფერი არ მაქვს გასახსენებელი, მაგრამ მე რო ჩამოვიდე საქართველოში, ვინმე გვერდში დაგიდგება გონ. მე გამოცდილი მაქვს ვერჯერ ეს ჩემ თავზე. გამოცდილი მაქვს ეს ჩემ თავზე. არც დაჭერაზე არ მოუღია არავის ხმა, არც სისხლის ამართის აღძვრაზე არ მოუღია ხმა, არც როცა ჭირდა ცხოვრება, არავინ გვერდში არ დამდგომია. ბებია თქვენისა, ბაბიჭო, თქვენი მოსატყუებელი კბილები აგერ გამოვიცვალე ბოლოს არზევე კბილი 38 წლის ასაკში. ასწავლიან ჭკუას რა უნდა ვაკეთო. ჰაი, ბიჭო. სიმართლე გწყინთ? აი ამჩევს ფეხებს. მე მოკლედ გეტყვით ერთ რაღაცას რა. აი ეს იყო დღეს კლოუნა და ეს ემსახურებოდა ყველაფერი პატრიარქის ავტორიტეტის აღდგენას და ისევე საზოგადოების მართვას პატრიარქის ავტორიტეტით. აი ეს იყო ამ აქციის მიზეზი.
მე როდესაც ვამბობდი და ვამბობ კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ მე მაგ პარტიის ლიდერებთან რატომ მქონდა ცუდი დამოკიდებულება? იმიტომ მქონდა ცუდი დამოკიდებულება რომ ისინი ემსახურებოდნენ უშიშროების სამსახურიდან მიცემულ ინსტრუქციებს. ისინი არ იყვნენ თავისუფალი და დამოუკიდებელი ხალხი. არც ერთ ალტინფოელს, არც ერთ ალტინფოელს. მე როცა დამიჭირეს დიდგორობა დღეზე, ერთი პოსტიც კი არ დაუწერიათ იმისთვის რომ ბიჭები მარტო მე კი არა, ჩემს გარდა კიდე 14 ბიჭიო. რო ქართველი ბიჭები დაიჭირეს დიდგორობის გამო. რატო შემეკთა მაგათთან პრობლემა? იმიტომ რომ გირგვლიანების წვლელების ადვოკატი თავის პარტიაში შეიყვანეს და თავისი პარტიიდან 9 აპრილს ალანძღიეს ზვიად გამსახურდია და მერაბკოსთავა 9 აპრილის გამო. რატო გინდათ რომ მე თქვენს მიმართებაში დადებითი იმპულსები მქონდეს? არ მექნება დადებითი. არა, ვერაფერი პარტიის შემქმნელი მე ვერა ვარ, არც პული მაქვს და არც გავლენები სამაგისო და არც სურვილი მაქვს სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ პარტიიდან საქართველოს განთავისუფლება ვერ მოხდება. ვერ მოხდება, გამორიცხვა 256 პარტია რასაკეთებს. და იმ გულანთებულ ბიჭებს მოგმართავთ, ვინც იმ პარტიაში ხართ. ხალხო, მე ხო კარგად ვიცი. რომ დღეს ძალიან ბევრი გაბრაზებული, განაწყენებული, გულჩატრობილი წამოდით იქეთ. აქციაზე იყავით და რაც გინდოდათ იმას ვერ ამბობთ. როგორ აკყავთ? ქალბატონი ირმა. აი, ასე კლოუნადი ჩაიარა დღევანდელმა დღემ. არ მჯეროდა, არ მწამდა და არ ვიწამებ არასდროს პარტიების და რასაც მე ვლაპარაკობ, არაფერს არ ვიგონებ რა. არაფერს არ ვიგონებ. ეს ყველაფერი არის ფაქტი. და ზურა მახარაძე შესაძლოა რაფერ ყავხარ შესაძყალო თავის დროზე გირჩიე. დაანებე თავს შენ ამებას პოლიტიკაშიო, არ ვივარგებ და უნდა წავიდეო და წადი მეთქი, იგიც გითხარ და ქვეყნიდანაც წადი. თანგერა არქივშია ვიდეო, თუ არ გაინტერესებს, თუ გაინტერესებს ჩადი და ნახე, მაგრამ შეგაჭირვებული ეთქობა, ისე შავატყავ ხარ დავერგოვკებული ამ უბედურებას, რომ რასაც გეტყვიან იმას აკეთ. მედით. ბოდიში მოუხადეთ პატრიარქს და საპატრიარქოს. ბოდიში. აბა თქვენიცით. აგიმარჯოთ, ყველთან მშვიდობა მოგცეთ თქვენც ასევე. ყველა ნორმალურ ადამიანს გისურვებთ ბედნიერ ახალ წელს და გისურვებთ, რომ ამ წელს დიდი გარდატეხა მომხდარიყოს. ერთი კარგად დაიმახსოვრეთ რა, ის რაც 30 წლის, 33 წლის მანძილზე პრაქტიკულად უკვე საქართველოსში დამკვიდრდა, დიდი სისხლის და დიდი უბედურების გარეშე არსად არ წავა. და ამ ყველაფრის სათავეში არც ნაცი იყო მაშინ, არც ქოცი და არც არავინ. იდგა საპატრიარქო და საპატრიარქოს მოღალატე ჯოგი, ნახირი, რომლებსაც უბრალოდ ანაფორები აცვია, რომლებსაც ქაშვეთიდან გახსნეს ცეცხლი თავრობის სახლის მიმართებაში და დაამკვიდრეს ასეთი აზრი. ეროვნულობა თურმე ქრისტიანობის მტერი არის, ანუ ეროვნული თუ ხარ ქრისტიანობის მტერი. ან შევარდნაძესთან შედი ცხოვრებაში, თუ გინდა და დემოკრატი იყავი, ან ეკლესიაში მოდიო. როგორ ატარეთ თქვენი ქვეყანა 33 წლის მანძილზე? დაკარგული ტერიტორიები, დაცლილი საქართველო, უალებში ჩავარდნილი მოსახლეობა, გაძვალყავებული ხალხი, სადაც 800 ბავშვი იმის გამოკვდება, რომ ელემენტარული საკვები და მედიკამენტი არ გააჩნიათ. სა 79% ერის ღარები დაღატაკია, დაჩმორებული, შეშინებული, იდეოლოგია არეული, ტვინარეული ადამიანები, მოთახსირებული თავიდან ბოლომდე ყველაფერი, პრაიმ ჰაუსის ერი. მიშისტება და ბიზნესისტება და თქვენ არაფერ შუაში არ ახართ, იცი? ჩვენ ვართ ხალხო შუაში, ჩვენ რო ვერ ვართ, აი ქრისტიანები. ერი სულიერი ლიდერები რაც ახართ, რაც ხართ სულიერი ლიდერები, იმ დონეზე დაიყვანეთ ერი. მე მოუბრუნდებით ხალხს და კიმას ეტყვით, რაც ერიო ის ბერიო, არა ეგრე. ერი უფრო პატიოსანია ვიდრე ბერი. ჩემო კარგები. აი ეს ამ სიმართლე. ვისაც ეს სიმართლე არ გიყვართ, აი ამ ჩემს ფეხებს რა. არავის არენდოთ რა, ჩემო კარგებო რა, ფეხებზე დაიკიდეთ. ეხა ერთ მხრივ ვაკვირდებოდი და რო არ გამოდიოდა ხალხი,
მეორე მხრივ ხვდები რომ იცის ხალხმა უკვე რომ არავის გვერდში არ უნდა დადგეს. არ გამოდის. არ გამოდის. აბა თავთ მისაკუთრებული ეს ეროვნული ნიშა და საუბრობენ ამ ეროვნული ნიშით. ძალიან ბევრს გატარებენ მაგ გზაზე. არასწორი გზით, ბევრს გაქსვრიან, ბევრს დაგავერბოკებენ, ბევრს შასი გაქხვევენ და ღმერთმა დაგლოცოთ მერე იძახით. მახარაძე, მარტინენკო და ეს ბექავარდოსანიძე და ეს. აბა. კარგად ბრძანდებოდეთ. დაფიქრდით და იაზროვნით. დაფიქრდით, ხო ამბობთ რომ ქრისტიანები ვართ. და ისე იაზროვნით, როგორც ქრისტიანმა უნდა იარსებოს და ბილწს არ შეეკვრა ზავით. და სამშობლოზე მაღლა პოლიტიკას მოდააყენოთ რა.